გაწიე ეხლა კამერა. აუ გაწიე რა. შენ არ გიღებ, იმას მინდა გადააღო. არც იმას გადავაღო, არც იმას. ხო ყველაფერი მიწა, აი თვითონ იმათ ელაპარა. გასწიე რა გთხოვ. აჰა, უბრალოდ ის მაინტერესებს, აი ის ხო. ხო მეც არ მიკეთია და მანქანაში მიგდიოდი. აი ყველაფერი მიდის. გავიდე, გამაგდებ, გავალ, ბაზარი. არა, უბრალოდ ჟურნალისტი ვარ და ცუდი არ მომხდარა. თვით ოცნების წარმომადგენლებს. ყველაფერი მიდის, როგორ არის ნათელი როგორი გამჭვირვალე არჩევნები ჩატარება. всё რა გთხოვ ეხლა არ გინდა არა, მართლა მაინტერესებს რა ორგანიზაცია. რავი, რა რაღაცები გვაწერია. თქვენ რა ორგანიზაცია ხართ? აი, ხო ხვდებით, მე ჟურნალისტი მაქვს და უფლება მაქვს და ვიკითხო. სხვა საკითხი გექეთება. რა ორგანიზაცია? რა ორგანიზაცია? აი რა წესია? გააფიქსირე, აი რა ორგანიზაცია, გააფიქსირე. ანუ მართლა მაინტერესებს რა ორგანიზაციაა და ხო შეგიძლიათ მითხრათ? გეხვეწები, გამოვიდეთ. მაინტერესებს რა ორგანიზაციაა. მართლა მაინტერესებს. მეც ხო ანუ ჟურნალისტი ვარ და ნახე და თქვენ საიდან ხართ? აი რატო არ მეუბნება ეხლა? ისე ჩაიარა, არაფერი არ მომხდარა. დედას გეფიცები, ჩემ ძმას გეფიცები, გამოგართვე ეხლა კამერას და დავამტკვრე. სადაც გინდა იქ მიჩვენე მე. გასწიე გთხოვ. მარტო ის მითხარით რა უფლება ორგანიზაცია? გაქვთ თქვენ რო იღებთ აქ? კი, ჟურნალისტი ვინ მოგცათ ვარ. უფლება მაგას? არ უნდა ატრიალო მერე რა და გეხვეწები გაჭირ. არის წარმომადგენელი, რომელიც ხუთი კამერა აყენია. 6 და 7 კამერა აღარ არის საჭირო აქ. ეგ მაგას თქვენ არ წყვეტ. მე გამომამგზავნა ჩემმა ორგანიზაციამ და უფლება მაქვს რომ დავაწვეთ. ეხლა მე გაგიშვებ გარეთ რა. რატო? აი ესე იმიტომ რომ ერთად ხო ხართ? აყენია და ერთად ხო ეგრე რა გინდა ეხლა ხო შენ ატეხავ რა აქ დებოშს ხო? აბა ერთი ორგანიზაცია ხო არის? ერთი ორგანიზაცია ხო არის? მომისმინე. არ არის ერთი ორგანიზაცია, წაიკითხე. ეხლა აი იქ მე რასაც მინდა მივაწერ აი იქ და იგივე ერთი ორგანიზაცია ხო არის? კამერას ხელი გაუშვით. გავუშვით, იკო, გავუშვით. რატო ჟურნალისტი ვარ, რატომ? არა ხო და ძმაო ყველაფერი რამდენი ჟურნალისტია ერთი ხო არის? რა უნდა ატეხა დებოში. მე სამხაროს ორგანიზაცია და რატო მაგდებთ, ვერ გავიგებ. არა, უნდა არ გაგდეთ, ხო გადაიღეთ? კარგი გამართე კამერა, ხო გადაიღეთ? გადაგვიღე, ხო გადაგვიღე? ეხლა მიბრძანდა. 10 წუთზე მეტი ხო გადაიღეთ? არა შავდება. თამაზ რამე ხო არ მოგეწონა არასწორი ფიქსირებული ადგილიდან ხო მაქვს გადაღების უფლება? რამე არასწორად მოხდა თამაზ. გასწიე მეთქი წაგართვე ეხლა გითხრა. კამერას ხელი! ვა! დასრულებელი დოკუმენტი და ცნობთ ჟურნალისტ შევშალოთ ხელის რატომ მიშლით მუშაობაში ხელს? ერთი წამი რა, რატო აი შენია ეს კამერა ბატონო? თქვენი რო აი კამერა ეხლა გაგიყვან გარეთ ვარ. მოდი გამიშვით ხელი! ხელი გამიშვით! ხელი გამიშვით! სისხლის სამართლის დანაშაულია ჟურნალისტ.